ყველა ტურისტისთვის სიცილია პალერმოდან იწყება. თუნდაც 2-3 დღით გიწევდეთ სიცილიის დედაქალაქში გაჩერება, ყოველ მიზეზ გარეშე უნდა ეწვიოთ მონრეალის საკათედრო ტაძარს. მონრეალი მთაზე შეფენილი პალერმოს ულამაზესი გარეუბანია. დაახლოებით ისეთი, როგორც ყნეთია თბილისისთვის. მონრეალისკენ ჩვეულებრივი ნომერ 399 P საქალაქო ავტობუსი გადის და იგი დამოუკიდებლობის მოედნიდან გადის. ბილეთის ფასი 1 გზა 1 ევროა. მონრეალისკენ მიმავალი, როგორც წესი, ბევრი მგზავრია და 40 წუთი ფეხზე დგომამ რომ არ მოგიწიოთ, ჩემი რჩევა ავტობუსის გასვლამდე 10-15 წუთით ადრე მაინც მიხვიდეთ გაჩერებაზე. ავტობუსი პალერმოს ერთ-ერთი ცენტრალური ქუჩით მიდის და ძირითად დროს მოუწესრიგებელ მოძრაობაში გარკვევს. მაგრამ როგორც კი ქალაქს დააღწევს თავს, ეგრევე კრიფავს სისწრაფეს და მიხვეულ-მოხვეული გზით 10 წუთში ადის მონრეალამდე. ჩემი რჩევა ავტობუსს ქალაქის ცენტრამდე არ გაჰყვეთ და ფონტანა დელ დრაგოსთან ჩამოხვიდეთ. აქედან ულამაზესი ხედი იშლება სიცილიაზე და ტირენის ზღვის ყურეზე. ეს სახლები ნახე რა მაგარა ფილოს. აღმართს მიუყვებით და ვიწრო ქუჩებში ვხვდებით. გზადაგზა პატარა მაღაზიები გვხვდება, სადაც თქვენს თვალწინ ამზადებენ სუვენირებს. როგორც ყველაფერი სიცილიაზე, სუვენირებით საკმაოდ იაფია. ვიტორიო ემანუელეს მოედანზე მდებარეობს სიცილიის ერთ-ერთი ყველაზე გრანდიოზული ძეგლი, მონრეალის კათედრალური ტაძარი. ტაძარში შესვლა ფასიანია და 10 ევროა. ტაძარს იმდენად საინტერესო და უცნაური ისტორია აქვს, რომ მის აღწერას მოკლე ვიდეოში ვერ ჩავატევდი. ამიტომ მხოლოდ მოკლედ მოგითხოვთ ამ უნიკალური ძეგლის შესახებ. ტაძრის მშენებლობა სიცილიის ნორმანდიული წარმოშობის მეფის ვილჰელმ მეორე კეთილის დროს, მე-12 საუკუნის 70-იან წლებში დაიწყო. ლეგენდის თანახმად მშენებლობის ადგილი მეფეს გამოცხადებულმა ღვთისმშობელმა უკარნახა. მანვე ამცნო, რომ აქვე, პატარა მღვიმეში მამამისის, ვილჰელმ პირველი ბოროტის მიერ ნაძარცს დიდძალ ოქროვერცხლს იპოვნიდა, რომელიც ტაძრის მშენებლობას უნდა მოხმარებოდა. ვილჰელმს გადაწყვეტილი ჰქონდა ბაბუამისის, როჯერ მეორეს მიერ სიცილიაზე, ქალაქ ჩეფალუში აშენებულ ტაძარზე მდიდრული ძეგლი აეღო და მან ამას მიაღწია კიდეც. ტაძარი და მისი დამხმარე ნაგებობები 6 წლის განმავლობაში აშენდა. ტაძრის კედლები უნატიფესი მოზაიკური პანოებით დაიფარა, რომელთა საერთო ფართობი 10,000 კვადრატული მეტრია. პანოებზე გამოსახულია თითქმის ყველა მნიშვნელოვანი ბიბლიური და სახარების სიუჟეტი. ტაძრის მორთულობა ძალიან დიდ შთაბეჭდილებას ახდენს მნახველზე და არცაა გასაკვირი, რომ მშენებლობის დასრულებისთანავე იგი სიცილიის ერთ-ერთ უმთავრეს საკულტო ნაგებობად იქცა. ბერძნების ბიზანტიური სტილის მოზაიკა. არაბებისგან ტაძრის ჭერში გადებული, ულამაზესი მოზაიკით დაფარული ხის ძელები. ფრანგებმა ტაორმინის მარმარილოს და ეტნას გრანიტით მოაპირკეთეს იატაკი. იტალიელმა იეზუიტმა ბერებმა კი ბაროკოს სტილის ჯვარცმის კაპელა დაამატეს. ტაძარში ვილჰელმ კეთილის, მარგარიტა ნავარელის, ლუდოვიკ ბრწყინვალის და სხვა დიდგვაროვანთა სარკოფაგებია განლაგებული. დღეს მონრეალის კათედრალი იუნესკოს მემკვიდრეობის სიაშია და მას წელიწადში 100,000-ობით მნახველი ჰყავს.
აუცილებლად გაისეირნეთ მონრეალის ქუჩებში. ტაძრიდან რამდენიმე ასეული მეტრის რადიუსში ბევრ საინტერესო რამეს ნახავთ. არ დაგავიწყდეთ და ალაიქოთ ვიდეო. გამოიწეროთ ჩემი არხი და დაწეროთ კომენტარები.